მოკლედ სიხარულს, სიცილს და რა ვიცი, ბედნიერებას ვეღარ ვიკავებ რა, მაგრამ როგორც ყოველი თქვენთაგანი უწმიდესი საქართველოზე მაქვს ლაპარაკი. პირველ რიგში გილოცავთ ანდრია პირველწოდებულის დღეს. დღევანდელი დღე არის ძალიან დიდი ისტორიული თარიღი. ინტრონიზაცია მოხდა დღეს სვეტიცხოველში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმიდესის და უნეტარესის შიო მესამეს და გილოცავთ ყველას, გილოცავთ რაღაცნაირად რა ვიცი, აი გულზე თითქოს დიდი ლოდი მომეშვაო, აი ესეთი შეგრძნება მაქვს მე გუშინდელი დღიდან და თქვენც რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირველ რიგში იმიტომ რომ ღვთისნება აღსრულდა, უწმინდესის ნება აღსრულდა. ეს წერილი, რომელმაც ძალიან დიდი ამბავი დაატრიალა ჩვენ ქვეყანაში და პრინციპში გაყოს სიკეთე და ბოროტება ის როგორც უწმინდეს ჩვევია ხოლმე და ყოველთვის ესეთი ცხოვრებით ცხოვრობდა. მისმა ერთმა წერილმა ესეთი დიდი საქმე გააკეთა და რა თქმა უნდა დიდი ილუსტრაცია მოხდა და ყველამ დავინახეთ რაც მოხდა და რაც ხდება დღე ხა აი ამ წუთებშიც კიდე როგორ ესე ვთქვათ გამხეცებულები ვერ ეგუებიან ამ ყველაფერს რაც მოხდა ის დანარჩენი ესე ვთქვათ ეგრეთ წოდებული საქართველო და აი როგორი შეგრძნება აიცით რომ აი თითქოს ნანახი გექნებათ ის ფილმი ხო ის რა ქვია ეშმაკის ადვოკატი აი იქ რომ ბოლოში რომ კედლიდან გამოდიან ეს რაღაც ტიპები რო გაიჩიტებიან ხოლმე ეგეთი რაღაცეები ჭირთ რა თვითონ შეიძლება ვერც ატყობენ ამას რა დღეში არიან ჩავარდნილები, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ამას ჩვენ ვხედავთ და რა თქმა უნდა მშვიდად პასუხობთ ისე როგორც ჩვენ გვეკადრება და ისე როგორც უწმინდეს ეკადრებოდა. მოკლედ გვიყვარხარ პატრიარქო, ახალო პატრიარქო, ძალიან გვიყვარხარ და გაგვეგრძელებინოს ყველას ერთად ის მსახურება რა მსახურებაც ყველას ერთად გვასწავლა ამ 50 წლის განმავლობაში მისმა უწმინდესობამ და უნეტარესობამ. პირდაპირ ღმერთის გამოგზავნილმა კაცმა, რომელმაც ერთმა კაცმა პრინციპში თავისი მთელი მოღვაწეობით დაამტკიცა, რომ ერთი კაცი მოერია ამ ყველაფერს თავისი აი ამ შემართებით, იმიტომ რომ იმდენად ძლიერი იყო, ისე უნდათ მისი ავტორიტეტის გატეხვა, დაჩრდილ, ვერაფერი ვერ გაუკეთეს. აი მშვიდად, უხმოდ, წყნარად მიიყვანა ესენი ამ მდგომარეობაში, რომ ისევ გრძელდება, თითქოს ესეთი შეგრძნება მაქვს მე, რომ ისევ გრძელდება უწმინდესის ეპოქა და გაგრძელდება კიდევ უფრო უკეთესად გაათმაგებული სიყვარულით, იმ სიყვარულით, რომელიც უწმინდესმა დაგვიტოვა.